ჩვენ გამოვიარეთ ბლოგ პოსტი, ვართ დაახლოებით 5 წუთის წავალზე თავარი გზიდან. Am ქვეყნის ტრაგედია სწორედ აქედან ჩანს თვალნათლივ. Მაყურებელმა რა კარგად მიხსენეს, ჩემი ტელეფონით ჯარისკაცი მაგალითობის გადაადგილდებოდა, ჩვეულებრივად ტელეფონი დავაზუმე. Განსაკუთრებით ემოციურია ახლა ყოფნა, მაშინ როდესაც საუბრობთ იმაზე, უნდა იყოს თუ არა პირდაპირი ფრენები რუსეთიდან და უნდა გაუხსნათ თუ არა ჩვენი ქვეყანა რუსეთს იმისთვის, რომ აქ ჩამოვიდნენ და რაღაცა დაბადების დღეები და ქორწილები აღნიშნონ. ლავროვის ქალიშვილი, რომ რაღაცის აღსანიშნავად ჩამოდის და ბედნიერი არის აქ და ამას არ ეწინააღმდეგება ჩვენი ხელისუფლება, ეს არის და მას აქტადიან ძაღლებით. ხო, ესენი აქ არიან და ნახევარსოფელი ოპირებული აქვთ და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას ეკა, რომ შიშით ცხოვრობენ ადამიანები. ისიც უნდა უთხრათ ალბათ მაყურებელს, რომ აქ მონიტორინგის მისია აქვთ ასევე ევროკავშირს, ხო? ევროკავშირის მონიტორინგის მისია და ისინი დადიან პერიოდულად და აგროვებენ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, როგორ არღვევენ საერთაშორისო სამართლის ნორმებს რუსეთის საოკუპაციო ჯარები. მოგეთ ამ ყველაფერზე ჩვენ ვისაუბრებთ ქაბოტო ლუდას ალიასთან, რომელიც არის ესე იგი მოხუცა თავშესაფარის ხელმძღვანელი, ესე იგი აქტივისტი, დაცვის უფროსი, მზარეული, დაბლაგებელი, ექთანი, ექიმი და ამ ქვეყნის ძალიან დიდი გულშემატკივარი და პატრიოტი. მისი აქტივისტობა პირველ რიგში იგრძნობა ამ დროშებით, რომელსაც ნერვებს უშლის ძალიან რუსებს. ხო, კაი, მოდი ახლა შევხვდეთ ქაბოტოლუდას. ძალიან გამახარეთ, ძალიან გამახარეთ. მე თქვენაირი ხალხის ჩამოსვლა მაძლიერებს ასეთ ადგილას, ხო ხედავთ, ირგვლივ სადვარ ხაფანგში და სხვათაშორის ხანდაზმულთა თავშესაფარს ჩემსას სახელი რა დავარქვი იცით? არ იცით? სახლი საზღვრების გარეშე. ანუ მე არ ვცნობ საზღვრებს. ამ მავთოხლარც მიღმა რო ცხოვრობენ ჩვენი ოსი მეზობლები, მაგათვისაც ღია ჩემი სახლის კარები. მართლა ნერვების მოფშელად კიფრიალებს ეს დროშები. არა, მათთვის ნერვების მოფშელად კიფრიალებს. კი, ნერვებს უშლი ნამდვილად. დისკომფორტია მათთვის არ შეამოუნებს. მოკლედ, ეხა დავიწყოთ, ვნახოთ თუ რა ხდება თქვენს თავშესაფარში. აუცილებლად. ალამაზად არიან ჩამოვსტარი. კი, ჩემი გურიტები შევარქვი. ჩემი გურიტები. როგორ ძანდებით? რა ვიცი, ბაზრაცა თუ ობოლები, ობლები ვარ. ობლები როგორ ახარ, როგორი პატრონი ხავთ? ეგ გიშვილა მაგრამ. ხო, გიშვილა. ობლები ძანდებით არა. ამ ყავს ძალიან კარგი გოგო. გიორგის ხო ისნა გუშიკიშვილს? აჰა, იყო კი არ არის ახლაც. ო, ახლაც ვარ. ხო, აბა შეხედე, უთხარი ვინ ახარ? მე ვარ ხათუნა შაბუშვილი. მახსოვს ხარ ყაზა ხერდი. აა, ახლა ჟურნალისტი კი არა, ახლა. მოხარშო. შეგიძლიათ ჩვენი, ჩემი ლამაზი გოგო, ჩემი ჭკვიანი ხალ შენ გოგო, მოდი, მოდი, სულ ასე. ჩემი თბილი და ტკბილი. პირველი მოსარგებლე რომ ვიყო. პირველი მოსარგებლე ეს არის, აკაურია, აქვე ცხოვრობს. გრაფო, უთხარი ვინ ყავს ოჯახში? არავინ არა ყავს. შვილი ყავს, უნარშეზღუდული და ისიც თავშესაფარშია. თუ საუბრობთ ხოლმე ამ მოხუცებთან ოკუპაციის ფაქტობრივად ხაზი გადის საქმე. მე რომ ეკითხები, თქვენ არ გეშინიათ მეთქი რომ აქ შეიძლება რუსი ჩამოვიდეს და არაო, შენ რადგან ხარ რომ არ გეშინიაო, ამათ გონიათ რომ მე კედელი ვარ. რუსეთის ოკუპაციაზე რას ფიქრობთ? აი რუსები რო დგანან. რუსეთის დედაბალტი მე. ეკენი შენ რო გაძობენ. შენ და ფინანსებით გაიხსნა ეს? ხო, ეგ მითხარი. ვებერთლა ძალიან დიდი თანხა გაიღეს. ძალიან დიდი. ეს იყო აქ ხომ
რუსიი დგა ხო ოკუპირებული იყო ეს სოფელი ხო გახსოვდა მერე თანდათან რო დაიწეს ნახშუაში გაყვეს და დატოვეს ნახევარი სოფელი სახლი იყო დაკეტილი ეს ჩემ მეუღლის დედის სახლია დაკეტილი იყო ეს ორსართულიანი სახლი არაფერი არ მომიმატებია ცოტა რაღაცა გადავაკეთე და აი მართლა გაუბედურებული იყო სახლი და სულ მინდოდა რომ რაღაცა გამეკეთებინა და აი ზუსტად რომ ევროკავშირმა თქვა რომ მე ვაფინანსებ საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფლებს აი მაშინ დავწერე პროექტი და რა თქმა უნდა ძალიან დიდი თანხა გავიღეთ ჩემიც და ამას ყველგან უყვები და თქვენც უნდა მოგიყვეთ რომ ეს 500 პროექტი შევიდა 500-დან 6 ფინანსდებოდა ამ 6-დან 3 იყო სოციალური საწარმო და 3 იყო ბიზნეს საწარმო და რა მოხდა ჩემი პროექტი რომ წაიკითხა მე პროექტის ხელმძღვანელი მეუბნებოდა კოორდინატორი გიორგი არსენიძე შენი პროექტი რომ წაიკითხეთო დავიწყეთო სიცილი ეს ან აფერისტია ან გიჟიაო იმიტომ იმდენი რამე იყო ჩემი რესურსი ჩადებული. მე გაიფილტრა ეს ყველაფერი და იმ 6 სოციალურ საწარმოშორის მოხდი მე და მართლა ძალიან შემიწყვეს ხელი. პანდემიის პერიოდში აქ ჩემთან იყო ჩამოსული გაეროს განვითარების ფონდის ხელმძღვანელი ქალბატონი ლუიზა და რომ ნახა ჩემი ეზო, ჩემი სახლი, იცი რა მითხრა. მეო დედა მყავსო ძალიან ხანდაზმულიო, რომელიცო ასეთივე თავს შესაფარში ცხოვრობსო ამერიკაშიო. მას რომ ფრენა შეეძლოსო, მეო შენთან მოვიყვანდი და არ გავაჩერებდიო მითხრა და მე ამ ქალბატონს ამოეწურა ვადა და რო წასულა, წასვლის წინ დაუბარებია გაეროს განვითარების ფონდში რომ ხურვალეთის თავშესაფარსო მიხედეთო და იმათმა შემოვითვალეს რა გინდა ამ პანდემიის პერიოდში რა გავაკეთო. პანდემიის პერიოდში ხო ყოფილიყო დაშორებული ეს მოხუცები ერთმანეთზე რაღაცა დისტანცია ხომ და ყოფილიყო და როგორ იყავით პანდემიის დროს მართლა გაგიჩნდა? არც ერთი ხანდაზმული არ გარდამცვლი. არც ერთი. როდესაც ჩვენ თვითონ ვინდომებთ, როდესაც ჩვენ გვაქვს იდეები, როდესაც ჩვენ გვაქვს გეგმები, როდესაც ჩვენ გვინდა რაღაცა შევქმნათ, ავაშენოთ, ხო? აი ზუსტად მანდ უფრო გვეხმარებიან ევროკავშირიდან და ამერიკიდან, ხო? როდესაც აი გეგმით მიდიხარ, აი თქვენ მიხედვით, თქვენი ხედვით, თქვენი გეგმით, აი ეს მინდა მე გავაკეთო ჩემი ქვეყნისთვის, ჩემი ხალხისთვის, ხო? აი ამაში ისეთი კანონები აქვს, ისე აქვს კარგად ჩამოყალიბებული, ისეთი კომფორტულია მათთან მუშაობა და თანამშრომლობა რომ ვერ წარმოიდგენდა. ეს ქალბატონი ლუიზა გაეროს განვითარების ფონდის ხელმძღვანელი რო წავიდა, აქ ხო დაიბარა რომ მიხედეთ თავშესაფარსო და რაგინ. მე ვთქარი მე მინდა მეორე სამზარეულო გავხსნა. მე თქვენ წაგიყვანთ, ახლა და განახებთ. აი რა გამიკეთეს ჯურღმული იყო ის იყო აი სარდაფის საშნელი და რა გამიკეთეს განახებთ. ხო, აი ძალიან მარტივია ახლა ტელემაყურებელსაც უნდა უთხრათ და ჩემოსახლეობასაც. აი ერთი სოფლის ხურვალეთის ისტორია შეგვიძლია ავიღოთ. ნახევარი რუსებს აქვს დაწიოკებული, ფაქტობრივად შეიძლება ითქვას ტერორში ატარებენ ადამიანებს. და ახეთ ხარეს კიდე ევროკავშირი გრანტებს გამოყოფს, რომ მოხუცა თავშესაფარი იყოს და პლუს 300 ადამიანის ბიზნესის განვითარებისთვის ფული მისცე, რომ ეკონომიკური დოლარი შექმნან. ხო, აი პირდაპირ არ ვიცი მე, აი ეს უკვე ვერ ხედავენ კი არ არის. ეს არ და უბრალოდ არ უნდა რომ დაინახონ. სარდაფი იყო ჯურღმული. სული ამ სიტყვას ნიშნობთ არაფრისთვის არ ხმარობდი. აი ნახეთ. აი ეს გამიკეთა. ტექნიკაც მათ შეგიძლია. ყველაფერი აბსოლუტურად მათი შეძენილია. ამის გარდა, როგში გავხსენი თავშესაფარი 6 თვე ვიყავი ხელმძღვანელი სამეგელოში, ისიც საოკუპაციო ხასთან. იქაც როგორც მე მიყიდეს ყველაფერი ტექნიკა, ყველაფერი ევროკავშირმა გვიყიდა იმ პანდემიის პერიოდში, როგორ ვიცვალეთ, მაგრამ ისეთი კარგი გამოგვივიდა, მართლა კარგი გამოგვივიდა. იცი რა არის თან რა მომწონს რომ აი სახლის გარემოა შენარჩუნებული და ხო ეს არის ამით კი კი რა თქმა უნდა ვიდრე ხა სასტუმროს არა ხო აი სახში გზობენ ხო აი რაღაცა დაწესებულებასავით რაღაც სანატორიუმი აუ ძალიან კარგი ეს ხო სავამტყოფოსავით რო არიან ეგეთ ისე მაგრამ აქ მე შევქმნედი ოჯახური გარემო აბსოლუტურად სწორია აქეთ კიდე ბაბახია სულ 6 აქეთაც ბატონებო აგერ თავიანთ ის აქვს რაღაცები თავიანთი ხატები თავიანთი კუთხე ყველას თავთავისი რაღაცა აქეთაც წამობძანდით აჰა აქ ერთი მყავჟანგვა დამოკიდებული მოცინცინე არითმით არის ხო ჟანგვაზე მყავს ტანიჩკა როგორ ახარ ტანიჩკა მაგრა ხარ გენაცვალე კაი ტანიჩკა მაგრა და კიდე ერთი მყავს ძალიან ძიმე
მოგინდა ჩავარდნილი და არავინ არ აღარს და ოფიციალური მხარდამჭერი მე ვარ მისი. Gorshi ცხოვრობ ერთის რაღაცას კომბინატის დასახლება ქვედა პატარ-პატარა ოთახში ხები რო არის და მან ვიღაცა ცემდა ურტყამდა იმისთვის რომ ოთახი წაიღო თუ რაღაცა და ხო ძალადობენსა კრიმინალურმა პოლიციამ მომიყვანა და სამი თვე არავინ არ დააფინანსა მე მყავდა ჩემს მაყოფაზე და მე უკვე სოციალურ მასას მომიყვანა აპეულდა პოლიცია მოიყვანა იმის გამო რომ ძალადობის ხო რა თქმა უნდა ოი რა სამო ხა ეს წამლები მაინახეთ სათითაოდ ყველას რა კარგად აქ მოწყობილი ნახე რა ყველასი კიდე ყველასი დანიშნულებები აი აი, ყველას ყავს თავისი ექიმი, ხო? კი, რა თქმა უნდა, აბა რა, მე მიმყავს. სხვათა შორის ავერსის კლინიკა 1-5-6 თვის წინ უფასო კონსულტაციები და კვლევები ჩაუტარა. კარგია, ყოჩა, მადლობა ავერს. კი. თქვენი ხელი ეტყობა ყველაფერს საქაურობას. არის მეგობრებო, აი, საოცარი სისუფთავე. მოწესრიგებულია ყველაფერი. მოწესრიგებული. აი, მე სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ რაღაცა ზოგადად ოჯახშიც რო შედიხარ ადამიანი, რაღაც სპეციფიური, ყველა ოჯახს აქვს რაღაცა ესეთი სუნი სპეციფიური, რა. ხო, და აქ უბრალოდ აი საერთოდ სულს ვერ იგზნობთ რა არის. იცით რატომ მე საოპერაციოში მუშაობდი ძალიან დიდი ხანი, ვიყავი კლინიკის უფროსი ექთანი და იქიდან მომყვება ესა ის ციკები მაქვს. სისუფთავეს. ფანტასტიკურია. ოლივის ვა, რა თქმა უნდა. ეს ლიფტი კიდე გამიგეთ. ოი, რა კარგია ეს. ამერიკულმა, ქართულ ამერიკული სკოლა არის და შეკრებს ბავშვებს. იცით რა გაგდეს, ნახატების გამოფენა მოაწყვეს, გაგდეს და ლიფტი გამიგეთეს. ქართულ და ეხა მოუყვეთ რუსები როგორ გეხმარებიან იმაში რა ქვია. აბა დავიწყოთ ეხა რუსები როგორ გეხმარებიან ამ ყველაფერში. ახლა უნდა ჭობრიტი ამოვიტანო. მოვიდნენ ჩვენ ძმები. აბა სადაა? მიდი. ე? სად არის? აი, მანქანაც მიდის ეგე რუსების. აგერ დაბლა ხوارის სასაფლაო. მან რო ახლა მე მივიდე, ის ჩამოირბენს. იმ წუთში მე რო გამოვიქცე, გამომაკიდებ ძაღლს. ძაღლმა რო არ დაგიჭერს. ვერ შედის. ეგ ხო იტყვის. მოუნდება და დაგიჭერს, ხარ გიჭერს. აბა თქვენ გონიეთ არც ერთი ჩვენი ადამიანი, ვინც არ ცხოვრობს, არავინ არ გადასულა არასდროს მათ მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე, თვითონ გადმოდიან და თვითონ გვიჭერენ. ხო გვაქვს 15 ოჯახის საქმე სტრასბურგში შეტანილი, აი ზუსტად ამაზე, რომ რუსები არღვევენ ჩვენი მოქალაქეების უფლებას, ხო, რომ წდომა ქონდეთ სასაფლაოზე, წდომა ქონდეთ იქ არსებულ ეკლესიებზე. გახსოვს ერთი პერიოდი, როდესაც ისინი ხა ეს უგრძელდება ხომ ბორდერიზაცია, მაგრამ როდესაც მოქალაქეები იღვიძებდნენ და მათი ბოსტანი უკვე მათი აღარ იყო, ხო? ანუ იქ უკვე გავლებული იყო ხაზი. გაიღვიძებდნენ და ლობის ეზო აღარ ქონდათ. 15 ოჯახი ყავს ეგეთი, ვის უფლებებსაც ვიცავს სტრასბურგში. ქალბატონო, და არ გეშინიათ აი ღამერ უმხარ თაქ მარტო მოხუცებთან ერთად ისინი რო ჩამოვიდნენ უცხო. მე ჩასმული წევარ ღამე. ეს ყველა მიცის და რა თქმა უნდა ხა სულელი უნდა იყო რომ არ გეშინოდეს, მაგრამ მე ვიცი რომ აქ დათოქაცარავაზე და ლუდასალიაზე აქვს გართულება ოს სეპარატისტებს და რუს ოკუპანტებს, იმიტომ რომ ჩვენ ორი ადამიანი ვართ ხორვალეთში, ვინც მათ აი დისკომფორტს უქმნის ყველანაირად. დიდი პატრიოტიზმის გარეშე ამას ვერ გააკეთებ და დისიყვარულის გარეშე ამქვეყნეს. და ეხა იგივე მაგალითად რომ აი რაც აქ ხდება, ამის მეერე რომ იგივე ტელევიზიით ისმენთ რომ ვიღაცა მაღალჩინოსნები ჩამოდიან რუსების ოჯახის წევრები და ქორწილებს იხდიან აქ და რაღაცებს მართავენ მღერიან და ცეკვავენ. ეს რა სიტყვაა თქვენში აი ამ პრობლემების ფონზე? მოდი ჯერ იქიდან დავიწყოთ, რომ მე სოხუმელი ვარ და სოხუმი დავტოვე და ომის მონაწილე ვარ და მე დაცემული ქალაქიდან ვარ წამოსული ჭუბერზე და საშინელებები მაქვს გადატანილი და რა თქმა უნდა ძალიან დიდ პროტესტი წმევს ჩემში, რა თქმა უნდა იწვევს აგრესიას, იწვევს გულის ტკივილს, აი მე ყველა აქციაზე, აი როგორც კი შემიძლია ყველა აქციაზე ვარ თბილისში იმ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ რომ ნუ მა ვიცი ჩვენ ხა პატარა იმას ვეთყოდი რომ თავი უნდა დაუხაროთ და არავითარ შემთხვევაში დავივიწყოთ რაც ჩვენ არა ვერ დავივიწყებ მე აფხაზეთის ომში სამხედრო გოსპიტალის უფროსი ექთანი ვიყავი და მე ისეთ პატრიოტ ბიჭებს დაუხუჭე თვალები ამხელებით და აქედან ბოლოს ნაღები საზოგადოება რო წამოვიდა თბილისიდან და თვითფრინავი რო აფეთქეს და აი ბაბუშერის აეროპორტში რო დაწვეს იმის შვილებს, იმ იმა დედებს, იმათ რასეუბნება ის ხალხი რა იცით მე ორი
კვირის წინ და დაუმარხე, რომელიც იყო ომის მონაწილე და სამი ჭურვის ნამსხვრევი მიყვება, იმისი რა ქვია, რუსის, ერთი ქონდა აქ და ორი თავში. ისეთ მაგას ვაპატიებ, არავის არ ვაპატიებ და ყოველთვის ვიქნები შეურიგებელი და მე მგონი თქვენაირი ადამიანები, ჩემნაირი ადამიანები, რო შევიკრიბებით ერთად და დავდგებით ერთად, ჩვენ უნდა დავამარცხოთ რუსის და ის ხელისუფლებას, რომელიც არის პრორუსული. რა თქმა უნდა. ჩვენს პირად Facebook გვერდზე ის კადრი დავდე ცნობილი გიორგი ანწუხელიძის და დავწერე რომ აი ერთი ქართველი სახელით ბოდიშ გიხდით ხო? და ეს რატო ეხლა რატო ახსენე ამ ყველაფერს, მაგრამ მართლა იცი რა არის, აი თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ის ხალხი ვინც უკვე გარდაცვლილია და ვისაც ვეღარ გავაცოცხლებთ. აი ამ ხალხის მიმართ გვაქვს ჩვენ უდიდესი პასუხისგებლობა. უდიდესი პასუხისგებლობა. და შესაბამისად, მე მგონი საერთოდ პატიებაზე კი არ უნდა იყოს საუბარი. საუბარი უნდა იყოს ამ ხალხის გაძლიერებაზე და ამ ხალხის ევროინტეგრაციაზე. აი ეს არის ჩვენი უდიდესი საჩუქარი იმ ხალხისა, ვინც ამის გამო გარდაიცვალა. აბა ეს არის ზუსტად. ასე ამოვნოა თქვენი მობძანება. ძალიან თქვენი გადაცემა მე ძალიან მიყვარს და ყოველ შაფათს ველოდები, რომ ვიყურებთ ესე იგი, ხო? ოღონდ რა განსხვავებაა თავისთვის ძალკე გემრიელა? და 6 საათის მერე უყურებ გადაცემას და მე ძალიან მომწონს თქვენი გადაცემები. თქვენ საიდან მზადდებით? მე გორელი კაცი ვარ. აა პროფესორი კაცი ვარ და ჩამოვედა მომიწია. ასწავლიდით სადმე უნივერსიტეტში? რომელსაგანს? მიხილიო. და რამდენი ხანია რა პერიოდიაც აქ ცხოვრობ? აი დღეს ახდება 4 წელი. შეეჩვიეთ საქაურობას. კი, ალბატონი ლუდა, როგორც ჩვენი და დედა, როგორც ჩვენი ოჯახის უფროსი. დაცვის უფროსი. კი, დაცვის უფროსი, ეხმარება. ეხა უყურებდით იქ რუსები დადიოდნენ. რა, რას ფიქრობთ აგერ? არ გეშინიათ მათი და რას ფიქრობთ რუსებზე? რო გავხედავ და დავინახავთ, მაინც ჩვენი სამშობლოა, ჩვენი ის არის და ჩვენთვის რო ვიყვეთ და ჩვენ როგორც ვიყავით ისე იმას ველოდებით რომ ისე იყოს ჩვენ გაერთიანდეს ეს ქვეყანა და ერთად ვიყოთ აბა თქვენც მოგვიყევით მომძანდით ეს ახალი მოსულია 4-5 4 დღეს ხო 4 დღეს აა 4 დღე მოხალი ახარ როგორ ახარ რაშვები მოგწონს აქ მე რომ მომეწონა ახედან ახალ გავალგან ფეხს ოკუპირებულ ტერიტორიებზე დაახლოებით 15 სამხედრო ბაზა აქვთ. ამ პერიოდის განმავლობაში 15 სამხედრო ბაზა. არ ძალიან ბევრი აქვს მაინც რა ქართიო. თავისი საცხოვრებლად, ანუ კარგად გაიშალნენ, კარგად მოიწვეს ცხოვრება. კი. და ხო. ძაღლებს დაასეირნებენ, აგა. დაასეირნებენ და რა ვიცი რა. დადიან მეც რა ქვია. ხო, ძალიან კარგად ხვდებიან, რომ საბჭოთა დოინდელი მანქანებით. ეს არის დროებითი ყველაფერი. რა თქმა უნდა, დროებითია. სოფელი დაცლილია, ბევრი ცხოვრობს აქ ადგილზე. სოფელი ახლა თქვენ რო შემოხვედით, ხო ნახეთ როგორი უსახური სახკარებია, ყველა დაკეტილია. რა თქმა უნდა, დაიცალა სოფელი დაცლილია და სკოლა არის ჯერ 90-მდე მოსწავლე არის, მაგრამ ეს ბავშვები მის ხარჯზე არიან, დევნილი მოსახლეობის ხარჯზე, დევნილების კოტეჯები, შიდა ქართლიდან დევნილები ლიახ ხეობის დევნილები, დევნილი ბავშვების ხარჯზე არიან და ახლა მე 7 წელია აქ ვარ და უყურეთ მე ვითვლი ამას ყველაფერს და ვაკვირდები. სულ დაიბადა ამ სოფელში 3 ბავშვი, ამ აქეთ 2, სულ დაიბადა 5 ბავშვი და სიკვდილიანობა არის უთვალავი. სოფელი კვდება, აბა. ხელისუფლება გეხმარებათ? კი, არჩევნების წინ გამოჩდებიან. აჰა. ხო, წყლის გაყვანას დააპირებენ, რაღაცებს და რაღაცებს და და ხო არა გაიყვანეს 7 წელიწადში 3ჯერ გაიყვანეს წყალი და წყალი მაინც არ აქვს სოფელს ისე როგორც საჭიროა გრაფიკი ხო აი ესე გაიყვანეს რომ გარჩევნების ვიჭირდებოდა გავწელოდა კიდე შეგიძლიათ ვქოთ ბენეფიციარის დამატება ძალიან ბევრი მსურველია ხურვალეთის თავშესაფარში მოხვედრის მაგრამ აქ ყველაფერს თავისი სტანდარტი აქვს ევრო სტანდარტები ისევ და ისევ ფართი იმდენია რომ მეტეს უკვე ვეღარ დავიდებ და წარმოუდგენელია არ მინდა მათ დისკომფორტი შეექმნათ დევნილთა კოტეჯები რო არის ლიახვის ხეობიდან იქ ჩემმა მეუღლემ ერთი კოტეჯი შეიძინა და გვინდა რომ იქაც გავხსნათ თავშესაფარი დამატებით რა თქმა უნდა იქ უფრო კომფორტული იქნება იმიტომ რომ ერთი სართული
ხალხი არის და რაღაც აი გეგმაში გვაქვს, მაგრამ დახმარებები მჭირდება, თანადგომა მჭირდება, ისევე როგორც ამ მის გახსნის დროს ევროკავშირი დამიდგა გვერდში და წარმოუდგენლად დიდი საქმე გააკეთა, რომ არ ველოდი ისეთი კარგი გამომივიდა და ნახოთ უკვე დაწყებული მაქვს იქ რაღაც რაღაცები და თუ კიდე დამიდგებიან გვერდში ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ერთ 15 მოხუცზე მაინც 15 მოსარგებლეზე მაინც მე მინდა რომ დიდი მადლობა გადაგიხადოთ. ერთი რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის რომ ფაქტობრივად ამ სოფელში ჩანს ამ ქვეყნის ტრაგედია. ამ ქვეყნის ტრაგედია ის არის რომ სწორედ აი ამ ცივილური სამყაროს დროშების ფონზე რომლებიც იბრძვიან თავისუფლებისთვის დაპირისპირებული არის აი სწორედ ეს ბდელი ძალა რომელიც 200 მეტრშია და ეს არამარტო ხურვალეთში ხდება, ეს ხდება ფაქტობრივად მთელს ქვეყანაში და ჩვენ ამის წინამდე უნდა ვიყოთ უყველა. ერთი ქაბატონი ლუდა კი არა, ძალიან ბევრი ადამიანი უნდა იყოს ამის წინ და ბევრი ქაბატონი ლუდა უნდა იყოს. მადლობა. ვართ კონფლიქტის ზონაში, სოფელ მეჯრის ხევში და ეს არის რუსების საგუშაგოდან დაახლოებით 150 მეტრში. მართალია ბლოკპოსტი არ დგას, მაგრამ მორიგეობა საწარმოდან ხოლმე სისტემა. მორიგეობა არის. და ეს ის ადგილია, სადაც ბატონმა ტარიელმა გააშენა ვარდების სანერგე. და არა მარტო. და არა მარტო. მოგვიყევით თქვენი ისტორია. ძირძველი მეჯრის ხეველი ვარ და მე სიამაყით ვაცხადებ ხოლმე ყოველთვის, რომ papa ჩემმა. papa ჩემი იყო ძალიან ცნობილი მევენახე და ძალიან კარგი ღვინის მსმელი კაცი. ლოტი კი არა, ღვინის მსმელი კაცი, რომელსაც ღვინის ფასი იწოდა მოკლედ. დიახ, და მე სიამაყით ამობხონე იმას, რომ papa ჩემმა ფეხი ამადგმევენა ვენახში. სიგიჟემდე უყვარდა ვენახი, ეს მუხლი ჩოკი დადიოდა და ისე გლეჟავდა ბალახდა, ისე უვლიდა ვას. როგორ ჩანს ეს გენეტიკურად რავი პაპის ეს მიუხედავად იმისა რომ უნივერსიტეტის ორი ფაკულტეტი მაქვს დამთავრებული ყველაფერი მივატოვე და როგორც უკვე დამოუკიდებლად შემეძლო რომ რაღაც გამეკეთებინა მივყევი ამ ვენახეობას ხელით. რაჯიშები და გაჩერებული. აი 90-იან წლებში ბატონო გიორგი მასიურად გაიჩეხა ქართლში ყველაზე ძვირფასი უნიკალური ჯიში გორული მწვანე. კი ბატონო. და გაიჩეხა იმის გამო, რომ ძალიან ფაქიზად მოსავლელია, ბევრი შრომა უნდა რომ ამის გამო ყურძენი მიიღო და მაშინ 90-იანი წლების შიმშილი გაჭირვება, წამლებზე ფასების შესყიდვის საშუალება არ ქონდა გლეხს და ამიტომ აი ჩვენ და სამწუხაროდ გაჩეხეს მასიურად და გადაამყვნეს ადესა, იზაბელას რომ ეძახით, ნუ ეს ანაქრონიზმია ნამდვილად, ახლა კაცი რომ გორულწანეს მოიცილა და იზაბელა დარჩა. ხო და როცა მე უკვე დაახლოებით 2003-2004 წლებში მქონდა უკვე ფართობი, მაგრამ გორული მწვანეს შოვნა გაჭირდა, თვითონ გამეჭირდა. და ესე დავდიოდი სოფელში კარდა-კარდა, სადაც ნახავდი, ვიღებდი კალმებს, ვაფესვიანებდი, მე წარე საძირეებს ვიშოვე, იქიდან გადავამყენე და ასე დავიწყე გორული მწვანის გაშენება. ეხლა მეღვინეებმა კარგად იციან, რომ გემოვნებაზე ხომეთი დარდაობენ და ზოგი ამბობს, რომ გორული მწვანის ღვინო უკეთესია, ზოგი ამბობს, რომ კუპაჟი ჩინურთან უფრო უკეთესია და იმის გამო რომ ჩინურის მქონოდა დაახლოებით 15-20% ამ ჩემს ვენახში ჩინური ჯიშის ვაზებიც დავქე. მაგრამ მე ვენახე კაცის ფსიქოლოგია ალბათ იცით, რომ არ ჩერდება ეს ერთ ჯიში არ ჩერდება და სულ უნდა მრავალფეროვნება იყოს თავის ვენახში და მარტვილშიაც კი ვარ სასული და მარტვილიდან ოჯალეში მაქვს ჩამოტანილი, აი ეს ბოთლი, აი ეს ღვინო არის ოჯალეში. აი ეს ოჯალეში. დიახ, ოჯალეშია და ოჯალეში უსახელაური ლეჩხუმიდან თავყერი კახური თუ კახური კახური ორი ძირი ისმიდგი კაციტელი კაციტელი დიახ და მე ძველი ჯიშები ამომწიეს ხარის თვალა არის ძალიან საინტერესო ჯიში ამას ყიდით თქვენ თუ ეხლა არ ვიცი დამიჯერებ თუ არა აი მე ორი წლის მერე რო ყურძენ მოკრი უნდა რომ უნდა მოკრიო ისეც კი გაყიდულია უკვე იმდენი ხალხი არის ღვინოც გაყიდულია ფაქტიურად წელს ტონა ნახევარი ღვინო წაიღეს და ვინ ყიდულობს რომ ზირთადად ნუ სა კერძო პირები
უფრო ჩვენი ქვეყნის საზურებს გარეთგა. იმიტომ რომ ძალიან ძვირფასები ვარ. ძალიან არომატული, ძალიან ესეთი. ესეც ალბათ პაპაჩემი დამსახურება იმან მოსწავლა. კარგი, ეხლა ვარდნებზე გადავიდეთ, იმიტომ რომ იცი რა, რაღაცა თვალსაზრისით რატო დამაინტერესა იცი ამ თემა, იმიტომ რომ ოკუპირებულ ტერიტორიების ვთქვათ გარაპირას რო ცხოვრობ აი ზორში და ვარდების ხან ვარდების გაშენებით ხარ დაკავებული. ანუ რაღაც რომელიც ასე ჩირდება რაღაც შიდობასთან, რაღაცა სიკეთესთან, ხო ერთგვარად რა. ძალიან საინტერესო ამბავია. რატო გადაწყვიტეთ აი ვარდების გადაწყვეტა? ვარდების გაშენებას აქვს ძალიან საინტერესო ისტორია. აი ამ საფუძველი მე და ჩემმა მეუღლემ ჩაუყარეთ 94 წელს დავიქორწინეთ, მშობლების სახლში ცხოვრობდით მანამდე, მე ეს ნაკვეთი შევიძინეთ. ბევრი არ არის 900 კვადრატული მეტრია სულდა. Ну, გადავწყვეტეთ ჩვენი გემოვნებით სახლის აშენება. Და აი გეგმა რომ მოვხაზეთ რომ ამ ადგილზე ასეთი სახლი უნდა აგვეშენებინა. საძირკვლის შაყრამდე აი გარშემო უკვე დაგეგმილი მქონდა სადრა უნდა ყოფილიყო და დაახლოებით 200 ძირი ვარდი დავრგე. Да рато даврга ჩემი მეუღლის სიყვარულისა და პატრონისმის გამო, იმიტომ რომ ძალიან უყვარს ვარდები. მე იმდენი ხალხი მოდიოდა უკვე რომ დაინახეს მრავალფეროვნება სილამაზე, რომ მომეციეს, მომეცი ამდენი ამომიღეთ, ახლა როგორია შენ შენი ეზოს გასალამაზებლად გავხს დარგული და ამოიღე და ნუ და თან ისეთი ადამიანები ვარსაც რო ვერავ. ვიტრო მოთხოვნა იყო. ხო, ვარსაც. ხოდ მე ახლა ვიფიქრე რომ კაცო თუ ამდენი მოთხოვნა, მოდი ცოტა ბიზნესის სახემიცი ამას და დიახ და ну, ехла უკვე ინტერნეტის საშუალება იყო, ინტერნეტში ამოვიკითხე დაკალმების მეთოდები და წესები და დავიწყე ჯერჯერობით ჩემი არსებული აქ არსებული ვარდები ჯიშების გამრავლება. რამდენი ჯიშის ვარდი გაქვთ? რამდენი ჯიშის ვარდი? ამ წუთში ჩემ სეზონში არის დაახლოებით 4000 ძირი ვარდი და აქედან არის 60 ჯიში და დაახლოებით 150 სახეობა. აი თუ დაიჯერებთ ხანდახან ხო ამ მოხონურ ადამიანის შრომით მაინც არაფერს ვერ შექმნას, ნიჰილისტური დამოკიდებულებაში რომისად. თუ ადამიანი იშრომებს და გონიურულად იშრომებს და არის ზარმაცებ და ჩადებ შენი მიზნის განხორციელებისათვის ჩადებ შენ შრომას აბსოლუტურად ყველაფერს მოახერხებ. აი ეს სახლიც, აი ეს ნერგებიც, ის მარტო ეს არ არის, იქით 1400 კვადრატულ მეტრზე კენკროვანი ბაღი მაქვს. დაინტერესებით ნახავთ ეს. სულ ყველაფერი არის ჩემი შრომით გაკეთებული. Ну, რა თქმა უნდა, ხოლმე ძნიშვილები ძმები მეხმარებოდნენ, მაგრამ ფინანსურად ყველაფერი უზრუნველყოფილი არის ჩემი შრომის შედეგად. 2008 წლის ომის დროს თქვენ ბუნებრივი ალბათ სოფელში იყავით, ხო? დიახ. როგიციათ დაგეტოვათ სახკარი? აი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი თემაა ჩემთვის. მე და ჩემმა მეუღლემ თავიდანვე გადავწყვიტე, როცა ომი დაიწყო, არ მიგვეტოვებინა ეს სახკარი და ყოფილიყავით აქ. დაახლოებით 12000 კაცი ცხოვრობს ამ სოფელში და ზუსტად ვიცი რომ 48 ადამიანიღა დავჭით აი ამ პერიოდში. თვითონ სოფელში შემოვიდნენ საოკუპაციო ჯარები? შემოვიდნენ ცხინვალიდან აი ამ გზაზე 67-68 ტანკი დამითვლე აი აქედან მიდიოდნენ წინაგარისკენ. ჩემი სახლი იმ პერიოდში ყველაზე შედარებით ახალი აშენებული იყო, 8 სარდაფი მაქვს და უბნის ქალები მოხუცები დედაჩემიც მათ შორის მაშინ ცოცხალი იყო, ვინც გაქცევა ვერ შეძლო. ღამით მოდიოდნენ და ჩემს სარდაფში იძინებდნენ. ძალიან ბევრი კარტოფილი მქონდა იმახსოვს. კბილმწარეთ მახსოვს ის დღეები. დავსვენებოდით საღამოთი, ვედრაში ჩავყრიდით კარტოფილს, მოხარშავდით, იმიტომ რომ პური არ იყო, არის შეხებოდა და იქ ღვინოცი ქარი ყველაფერი და ცოტა ესეთი რაღაცას გულს ვაყოლებდით. მაგრამ იმდენად გაუსატრესი ვითარება შეიქმნა მერე, რომ მეუღლის გაჩერება აქ ყოველად გამორიცხული იყო იმათი შიშის გამო, კაზაკებისა და რაღაც ჩეჩენებისა. უფრო მერე ვუთხარი, რომ გოგო ჩემი ქალიშვილი მაშინ თბილისში ცხოვრობდა, მე ვუთხარი წადი მეთქი ანასთან და დარში იქ და მე შენც სამოდი, მე ვუთხარი, მე გამორიცხულია, იმიტომ რომ მე თბილისში გავიგებ, რომ ჩემი სახლი დაანგრიეს და იქ გამისკდება გული და მოკვდები თუ აქ მეთქი რა მნიშვნელობა აქვს და ისევ ჩემს სახლთან, ჩემ ეზოში მოკვდა, რომ აქ მაინც დავემარხები ჩემს საშენებო ეზოში და სახლკარში მეთქი და გადაწყდა რომ მეუღლე უნდა წამეყვანა თბილისში, მაგრამ აი წაყვანის პრობლემაც იყო და მე მოხდა ასეთი რაღაც. პირველი ბომბი, რომელიც გორის სატანკო ნაწილში ჩამოვარდა, აი აქ ძალიან ახლოს ხოროს და ეცა ჩემს მეზობელ ახალგაზრდა ბიჭს სამხედრო მოსამსახურეს, მაგრამ ძალიან ხშირად და ყველგან მინდა ხოლმე რომ ეს თქვა, აი თუ კი ვინმე 2008 წლის აი ამ უბედურობების შედეგად შეიძლება რომ ომად ეს გმირად შეირაცხოს, აი ეს ბიჭი ზურა კვირიკაშვილი უნდა შეირაცხოს და რატო?
Omis დაწყების წინა პერიოდში ეს ახალგაზრდა იყო ეგრეთ წოდებულ ბიულეტინზე. Სამკურნალო ხელი ჰქონდა მოტეხილი. Მარჯვენა ხელი და თაბაშირში ჩასმული მთლიანად. Როგორც კი გამოცხადა ომის დაწყება და ეს ამბები ატყდა, დედამისთვის ეს ერთი ბიჭი ხავდა ოჯახს. დედამისს უთხრა, რომ დედაო მე ვიცნეო, მე ვიღარო სამხედრო ნაწილშიო. Და დედას გაუკვირდა, რომ შვილო რა უნდა დააკეთო, კლავი მოტეხილი და ავტომატზე დაიჯერე. Კი, დედაო, ერთ ავტომატს დავიჭერ, ერთს იქ წავალო ბრძოლის ველზეო, მაგრამ ისო ვიღაცა რო დგასო და იცავსო ყარაულში რო დგას, იმის მაგევრად ხომ მაინც დაუდგები და ის ხომ მაინც წავალო და ერთი კაცით მეტი ეყოლება ჩვენ ჯარსავ და ჩავიდა და მეორე დილითვე გამთენიისას ეს ბომბი ჩამოვარდა და ეს ბიჭი ნაფლეთები გამოიტანეს. ეხლა ამას რატო ყვევი? ცელოფნის ტომრით ამოიტანეს ამ ბიჭის ნაფლეთები და ამოიტანა სამხედრო დახმარების მანქანამ, ჯანდაცვის მანქანამ. ხოდა დავინახე უბანში მანქანა და ჯერ გამეხარდა რომ მანქანა გამოსცა და უღლეს მეთქი ქამდე ჩავიყვან, მაგრამ მე რო გავიგე რომ ისთვისაც იყო ეს მანქანა, ნუ ეს იყო რაღაც ტრაგედია საშინელება და ეს ბიჭი ის დაიკძალა ისე რომ დამტირებელიც კი არავინ არ ყავდა და აი ჩემი მეუღლე ამ მანქანის საშუალებით ჩავიყვანე ავტობანამდე პერნაკის მთებს რო ეძახით, იქ მე მოდიოდა მოხალისეებით დაჭრილი მოხალისეებით დაპირთული მანქანა, იმად გაგვიჩერეს, იმას ჩაუსვი და მე ამოვტრიალდი ისევ სოფელში. რუსები როგორ გავიწროებენ ახლა ძალიან ახლოს ხართ ხომ ამ საოკუპაციო ჯარების სადაც არის ახლა გამაგებული და ახლა რაღაც ფრენების აღდგენაზე რომ აღდგენა რომ ხდება და აღდგა უკვე ასე ვთქვათ, ანუ ამაზე რა დამოკიდებულება გაქვთ? შევიწროება რა, ისე რომ შემოვიდნენ და შემოგეჭდნენ ოჯახში და რაღაცა გაგიკეთონ, ცუდი ასეთი შემთხვევები არ არის, მაგრამ აი სასაფლაოზე რომ ავდივართ, სასაფლაოზე უკვე მაინც ჩიში თავდივართ, იმიტომ რომ ზედ სასაფლაოზე გადის ეს გამყოფი ხაზი. მერე იქვე ტირიფონას არხი არის გამყოფი ხაზი მაგათვის. ტირიფონას არხის ზემოთ გვაქვს წმინდა გიორგის სალოცავი. იმ სალოცავში ვეღარ მივდივართ. ახლა პატარა ბიჭები კი მაინც გაიპარებიან ხოლმე ხანდახან, მაგრამ ანუ მაინც ესეც გაბალოს უკვე საშიშია. ხო, შიში. სოფლიდან არავინ არ გაუტაციეთ ჯერ. აი, ახლა ცოტახნეცინა გრატაცებული იყო ერთი წემზე, კი როგორ ვარ. ესეც როგორი თემაა, იცით? ძალიან ბევრწილად არის დამოკიდებული ისინი როგორ ხასიათზე არიან. ძალიან საშიშია შესვლა განსაკუთრებით წემსებისათვის. ძალიან დაიკლო სოფელში მეცხოველეობის სულადობა, იმიტომ რომ საძოვრები აღარ არის. ძირითადად ჩვენი საძოვრები იყო ეგ ტყე და ეგ ფერდობები და იქ ვეღარ შეყავ. თუ კი შევლენ და აღარ გამოვლენ, ესე იგი ისინი ჭამენ და იკარგება, ან ცხოველებიც ძალიან გამრავლდნენ. გლები და დათვების შემოსევა ახონ ხანდახან. აი ამიტომ ძალიან დიდი საფრთხეა. აღიქვამენ, ანუ რუსებს ტრათ აღიქვამენ თუ როგორი დამოკიდებულება აი? და ვინც ვერ აღიქვამს ის ნუ რავის ალბათ გონება სუსტია, რანაირად შეიძლება ადამიანმა ხო აი რანაირად შეიძლება აი აგვისტოს ომის დღეები გახსოვდეს ადამიანს, ის მოიწონოს და ისახოს, მაგრამ ჩემამდე ეს არ არის. ეხა მე მინდა რომ ჩვენ წავიდეთ და ნახოთ ვენახი და ვარდები, იმიტომ რომ კიდე მისი კი თუკა ეგრეთ წოდებული საზღვარია. საოკუპაციო ხაზი. საოკუპაციო ხაზი. ეს კაცი საოკუპაციო ხაზთან ხაზი ძირში. ხო? ხაზი ძირში. და ის არაფერია. და იქ შეიძლება შეხვდეს. ხო, ხავს რა მე?
Umetăsilat bosneuli da, ionja ai cămot ionja utesia, ma cărda ionja stiba. Și nu e problema șeic. Să vădcam aunda. Da, e rusuli sau ocupatiu jare bis patruli ce izleba iu. Șeftes. Am zolzi aram ar. Tu moi ta dinesc ce molen da. Ce molen moi e cuare bine albat. Da, nașii da. Da, nașii. Zilele s-a tăuit ca ușa da. Ati vise. Da, da. Grandi vise. Da, sunt neben. Da, sunt neben. Da, sunt neben. Ai am șișma, ai am rusebis șișma, umlebicic dadrțean da vitom a controlebin ragatas. Gamoițu e isambaviro, ager nahet garșemo su daumușavebelia mitene, gatcheurebuli șiși, ai ac guelebisa da pagahebis isari sabudare. Ei se teulebi arian, romlebic ai ase ibzuian. Da ramdeni, ramdeni hart am vinț amușaveps mițas ai ac. Sai tot umlina nahetchen. Ai albat erti 7 8. Ai ești Gina de Gavașene, imati, ai ești Renach, ești Sanișina, ai ești Renach, rusă, ești Simitoro. Vihat sam, hovna ipicros, Ariana, Kadamine, ne vii, omul ești Tavis, a sardat moben, tot schalit Tavis, da? Da, sarunda moben. Da, am schemat teritoria, zi? Ai de ca sarmul gine. Ai venachi, ho mai înceni, sa era cu ea, ho, la simbolul, a ceni, tunda se rodu, dobis, ho. E sa ria, bine. Venachi, ca așa ne ruse bigina se, va, este. Ai nehoro, venachi, ca box. Da, cu noi sunt va energie, da, s-a scris de vață, ca tu se tenem sa. Da, li-am văzut, ca tu se bigina se, se bigina se, unda va ghetot. Ce mi-a zis, am telit redau, cu da, cu alea de diția. Uri არის სამოქალაქო სექტორი. Ხო, პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ეს სოფელი არის ფაქტიურად ოკუპაციის ხასთან და იქ ჩანს კიდევაც ეს ბანერი. Და იქვე ჩანს რუსების სამხედრო ბაზაც, ხო? Წარმოუდგენელია ახლა ამას რო უყურებ და ასე ახლოს ვართ ახლა ამ საოკუპაციო ხასთან. Მოკლედ ამ სოფელში ძალიან აქტიურობს სამოქალაქო სექტორი. Აი, როდესაც სამთავრობო პროპაგანდა იყო იმასთან დაკავშირებით, რომ რასაკეთებს ეს ხალხი და რასაკეთებს ეს ხალხი და ეხმარებიან თუ არა ქართველ საქართველოს მოქალაქეებს. Ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სამოქალაქო სექტორის ყველაზე მთავარი ფუნქცია არის ზუსტად რიგითი მოქალაქეების დახმარება. Ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა საქართველოში პრინციპში უნდა ითქვას, რომ ეს არის მიწების რეგისტრაცია და ქონების უფლებების დაცვა. Და აი ამ ნაწილში ახლა ჩვენი ორგანიზაციაც ძალიან აქტიური არის, მაგრამ ჩვენი ძალიან ბევრი პარტნიორიც არის ძალიან აქტიური ამ მიმართულებით და ამ სოფელში არის ადამიანის უფლებათა ცენტრი, აგერ ლექსო არის წარმომადგენელი, ერთი წარმატებული საქმეც აქვთ და ლექსო მოგვიყვება ახლა აი ამ წარმატებულ საქმესთან დაკავშირებით. მიწის ნაკვეთი, რომელიც ეკუთვნის ბატონ ილია ბერუაშვილს. ხო, დოკუმენტაცია ქონდა აბსოლუტურად ყველაფერი, იყენებდა კიდევაც ამ მიწისნაკვეთს, იმიტომ რომ თავისი იყო და ამუშავებდა, თუმცა წარმოიდგინეთ, რომ სახელმწიფო მას უთხრა, რომ ეს მიწისნაკვეთი არის ოკუპირებული და აქედან გამომდინარე, მე შენ ამ მიწისნაკვეთს საკუთრებაში ვერ დაგირეგისტრირებ. მიუხედავად იმისა, რომ მიმართეთ საჩივრები საჯარო რეს და ვეუბნებოდით, რომ შეეძლო ამოსულიყვნენ და ენახათ, რომ ეს მიწისნაკვეთი არ არის ოკუპირებული და საქართველოს კონტროლირებადი ტერიტორია და ბატონი ილია იყენებს ამ მიწისნაკვეთს, თუ მათ მაინც ჩათვალეს, რომ ოკუპირებულია ეს მიწისნაკვეთი და უარი გითხრეს მის რეგისტრაციაზე. ყოფილიყო რა? ხო, არ ვიცი, ამ შემთხვევაში მან სხვა წესი არის, ანუ ოკუპირებული, ხო, სხვა წესი არის რეგისტრაციისა, იქ უბრალოდ ფიქსირდება, რომ კონკრეტული მიწისნაკვეთის მესაკუთრე ხარ, თუმცა გასხვისება და ასე შემდეგ სხვადასხვა იურიდიული მოქმედებების განხორციელება ამ მიწისნაკვეთზე არ შეგიძლია, თუმცა ეს მიწისნაკვეთი ხო ეხლა ხედავთ, რომ ჩვეულებრივ ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე არის და კი ბატონ ჩვენ პოლიციასაც შეუძლია, რომ აბსოლუტურად თავისუფლად მივიდეს და თვითონ ბატონი ილიაც ამუშავებს ამ მიწისნაკვეთზე, მაშინაც ამუშავებდა. Მოგვიწია რომ მიგვემართა სასამართლოსათვის, რომ დაგვემტკიცებინა
ჩვენი სახელმწიფოსათვის, რომ ეს მიწის ნაკვეთი არ იყო ოკუპირებული და მისი იურისდიქციაში იყო შემავალი. რამდენ წელი დავეთ? თვითონ სასამართლო დაახლოებით ხო წელიწადნახევარი ორ წლამდე გაგზედა, თუმცა ბატონი ილია მანამდე, ანუ საჯარო კი მთლიანობაში კი ბატონი შემოწია. და შეიძლება მართლა მოეხდინათ ოკუპაცია, იმიტომ რომ სხვათა შორის უნდა აღნიშნო ეს ფაქტიც, რომ სასამართლოზე საჯარო რეესტრის წარმომადგენელი ამ საფრთხეზე აპელირებდა, რომ კი ბატონო ეხლა შეიძლება არ არის ოკუპირებული, თუმცა საღამოს შეიძლება ოკუპირებული დახვდეს. ანუ ჩვენი პოზიცია ეს იყო, რომ საღამოს კი არა, 1 საათის შემდეგაც რომ დაგხვდეს ეს გათავისუფლებული ტერიტორია, აუცილებლად უნდა აიღოს სახელმწიფო მასზე თავისი იურისდიქცია და პასუხისგებლობა. ხო, ანუ აქ ახლა საინტერესო რა არის ისიც, აი მე ვახსენე კიდევაც, ჩვენ ყავს 15 ოჯახი, რომლის საქმეც წავიდა სტრასბურგში, სადაც ვამბობთ, რომ რუსეთმა დაარღვია ამ ადამიანების კონკრეტული უფლებები და მათ შორის საკუთრების უფლებაც, რა და სანამ ჩვენ ამას გავაკეთებდით, ჩვენ ჯერ დაურეგისტრირეთ ამ მოქალაქეებს ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისად, მათი იყო ეს, მაგრამ აი ძველი დოკუმენტები ჰქონდათ, ეს დაურეგისტრირეთ ჩვენი ახლანდელი კანონმდებლობის შესაბამისად მიწები და შემდეგ წავიდით სტრასბურგში. ანუ ჩვენ აუცილებლად მნიშვნელოვანია პირიქით აი ამ ოკუპაციის ხასთან ეს მიწები დავარეგისტრირო ჩვენი მოქალაქეებისთვის, იმისთვის რომ შემდეგ ვიდაოთ სტრასბურგში და კომპენსაციები მოთხოვოთ რუსეთს. ბატონილია, ამასობაში 4 წელი გავიდა, ხო? რაც მე გავიგე ახლა. საბოლოო ჯამში რა პრობლემები მოიტანა ამ 4 წელმა? დოკუმენტი რადგან ვერ წარმოადგინე. აჰა. აქ დანერგე მომავლის პროექტია, ნაწილობრივი ფინანსდება, იქ სხვა პროექტია, ნაწილობრივი ფინანსდება და აზრი არ ქონდა, იმიტომ რომ ეს დოკუმენტი უნდა წარადგინო. ოფიციალური თქმულება. ორმისარგებლე ვერანაირი, ვერც გრანტი და ვერც თანადაფინანსება. იმიტომ დოკუმენტს როგორ წარადგენ? რა უნდა გააკეთო? აბა მითხარით, რამდენმა გითხრათ, იმიტომ ჩვენ ხშირად გვაქვს ხოლმე ეგეთი შემთხვევები, რამდენმა გითხრათ თქვენმა მეზობელმა, რომ გაანებე თავი, აზრი არ აქვს დავას. ფერმა მითხრა. ხო. და ჩვენც აი მაგას ვცდილობთ ხოლმე ზუსტად, რომ ეს არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, რომ ყოველთვის ყოველას ვეუბნებით, რომ შეიძლება ბძოლას ყოველთვის აქვს აზრი. რა თქმა უნდა, უნდა აუცილებლად იდაო, შენი უფლება უნდა დაიცვა. და სხვათა შორის ბატონი ილია საქმე მე პრეცედენტული გახდა სხვა მსგავს საქმეებთან დაკავშირებით. არაერთმა მოქალაქემ მოგმართა მე, რომელსაც აღარ მოგვიწია სასამართლოში მიმართვა და ბატონი ილიას ასე თქვა სასამართლო გადაწყვეტილები, თვითონ საჯარო რეესტრმა უკვე გააკეთა ის, რომ ხო დაურეგისტრირა ამ ადამიანებს ეს მიწისნაკვეთი და აქ არის სხვათა შორის სადღაც 30 ჰექტარი, ხო ბატონო? 20 ჰექტარი აი ამ გზის ზემოთა და 10 ჰექტარი ქვემოთ. 70 მიასედი არის 7000 კვადრატი. კიდე დამრჩა იქ. ანუ ის ცოტა ძნელი სარწყავი იყო და რახან ასე გაატარეს რუსებმა. რუსები. თორე აი ხო ეს ფაქტიურად ოკუპირებული იყო და რუსებთან დიდი ბრძოლა მომიწია იმისთვის, რომ ეს ეგრეთ წოდებული საოკუპაციო ხაზი გადაგვეწეინებინა. დიდი ბრძოლა, ეს იყო ფიზიკური დაპირისპირება, ეს იყო სიტყვიერ და აი როგორ მოდიოდნენ და გეუბნებოდნენ, რომ წადიო თუ რა. როგორ როგობავდნენ, მივიდოდი და ამას მოკიდავდი ხელს, გადავდებდი ამ ბოც, ამ იმას უროს რეჯიკავებოდი ამ იმას და ხან ის იყო კონდახით მცემდნენ და ხან ციხლებით ეს რუსები და ოსები, მაგრამ არ დავანები, მე უთხარი არ დაგანები. რატო გადაწყვიტეთ დარეგისტრირება ამ მიწის ნაკვეთის? პირველ რიგში იმიტომ გადავწყვიტე დარეგისტრირება, რომ თავარი მიზანი იყო რუსები და ოსები მეკითხებოდნენ, გვაჩვენე დოკუმენტი თუ შენიო. ხო. ის დოკუმენტი მე ხო არ მქონდა, ძველი მქონდა დოკუმენტები, რომლებიც არათანამედროვე იყო და რომლის საფუძველზეც მე დავირეგისტრე. ხო. აი ეს იყო პირველი მთავარი მიზეზი და მეორე მთავარი მიზეზი იყო ეს, რომ გრანტი მომეპოვებინა და აქ ვაშლის ბაღი მქონდა გაშენებული. ხო. ეგ ამოვყარე. იმედი მქონდა, რომ გრანტს მოვიპოვებდი, მაგრამ ვინაიდან ვერ დავირეგისტრირე? არა და დიდი იმედი მქონდა, ყველა დოკუმენტაცია მქონდა წესრიგში. ეს სასამართლოზეც აღიარა იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენელი. ხო. რომ ყველაფერი წესრიგში იყო. კი ბატონო. და საბოლოოდ ანუ ეს გრანტი ვეღარ აიღეთ, ხო? გრანტი ვეღარ გავიღეთ, რამდენი წლები გავიდა და ბოლოს ავდექი და მე თვითონ ჩემი ძალებით გავაშენე ეს ბაღი. პირველი ინსტანციის დროს წარმომადგენელმა წარმოადგინა რაღაც ჯერუსულენოვანი რუკა და მე ქართულენოვანი და წარმომადგენელმა ასეთი რამ განაცხადა, რომ წულუკიანმა გვიბრძანა აი ამის ზემოთ აღარ დაურეგისტრირო.
მოსამართლემ ანუ ესე პირდაპირ თქვა რომ წულუკიანმა მიბრძანა პაპუაშვილმა დავით პაპუაშვილმა მოსამართლემ კითხა არის ამის წერილობითი ბრძანებაო არა წერილობითი ბრძანება რა თქმა უნდა არ იქნებოდა რა თქმა უნდა ამიტომ თუ არ არის წერილობითი ბრძანებაო მე ასეთ ბრძანებას ვერ მივიღებო და დაგვირეგისტრირა დაავალა საჯარო რეესტრო დაირეგისტრირებინათ ეს მისცა პირდაპირ განაცხადა წარმომადგენელმა რომ იო და აფის ამის მოწერილობაც მაქვს. იო არ არის ოკუპირებული აღიარება, აღიარებული, მაგრამ სიახლოვეს არისო და უნდა ჩაითვალოს ოკუპირებულათო. აი ახლა იმაზე რო იყო საუბარი, ხშირად ეს რუსული ტყუილები რო არის და რო არასამთავრობო სექტორი არ ემსახურებიან ხალხს, აი მაგაზე რა სიტყოდით? ახლა არასამთავრობო სექტორი რო დამხმარებოდა მაგალითად მე თქვენ არის ჩემ ხედველობის შესახებ თვითონაც დავწერდი სარჩელს და ყველაფერ იმას ჩემ თავს მოემსახურებ მაგრამ ლექს ორ ვარ დამხმარებოდა ჩემ ხედველობის პირო პატრონი ვერ გავაკეთებდა ამას ხო და სხვა კიდე ვინ დამეხმარებოდა სახელმწიფოს დახმარების იმედი სახელმწიფო აქეთ მედავებოდა და სახელმწიფო რო კერძო პირს გაუსაჩირებს გლეხ ადამიანს გაუსაჩირებს თავისი საოკუპაციო ხასთან ისა მცხოვრებ გლეხს რომელიც ესე იგი ისა რა ქვია სხვა რო იყოს გაიქცეოდა აქედან თავის იმას რომ მიწას არ დაურეგისტრირებს თავის მოქალაქეს თავის სახელმწიფოს მიწას არ დაურეგისტრირებს ხო აი სირცხვილი იმ სახელმწიფოს და იმ თავს ლექსო აი სხვა პრეცედენტები გვაქვს თუ არა როდესაც დარღვეული არის აი ამ ადამიანების უფლებები ხო არის ძირითადად დევნილებთან მიმართებაში ეს პრობლემები 30 წლის წინ ცხინვალიდან დევნილი ადამიანები დღემდე არ არიან დაკმაყოფილებული საცხოვრისი და აქაც საკუთრების უფლებაზე ვსაუბრობთ ხო საკუთრების უფლებაზე ვსაუბრობთ იმიტომ რომ ამ ადამიანებს წარმოუშვათ მოთხოვნის უფლება სახელმწიფოს მიმართ რომ დაკმაყოფილებული იქნენ ისინი საცხოვრებლი და წლებია ესენიც დაობენ ამ პრობლემებთან დაკავშირებით და არაერთი საქმე ქონდა დევნილისა რომელიც წავიღეთ სასამართლოში და დადებითად გადაწყდან დავავალეთ სახელმწიფოს რომ ამ დევნილებისათვის გადაეცა გრძელვადიანი საცხოვრებელი და ერთ-ერთი ესეთი იყო ქალბატონი ცისანა ტაბატაძე. ბოლო კითხვა მაქვს, ანუ შენ 4 წელია, ხო? თუ რამდენი რომელი წლიდან ხარ სამოქალაქო სექტორში? 16 წლიდანა ვარ ადამიანის უფლებათა ცენტრის. რამდენი მიმდინარე საქმე გაქვს და რამდენი საქმე მოიგე უკვე? ახლა მაქვს 50-მდე მიმდინარე საქმე მაქვს და რამდენი საქმე მოიგე მართლა ვერ გეტყვით, იმიტომ რომ არ არის ეს ცოტა დაბალი. რამდენი ათეული არის? ასეული შეიძლება, კი. გიორგი, ესე იგი, მე მინდა მოგიყვე ჩვენს განსაკუთრებულ პროექტთან დაკავშირებით. ანუ ჩვენ გავაკეთეთ რამდენიმე წლის წინ ვებგვერდი, სადაც დავიტანეთ ყველა ოკუპირებული სოფელი, ანუ მთლიანად ეს ოკუპირებული ტერიტორიები დავიტანეთ მისამართებზე. ის ადამიანები, რომლებიც ამ კონკრეტულ მისამართებზე ცხოვრობენ. გარდა მაგისა, ჩვენს ვებგვერდზე, როდესაც შედიხარ, ხო, შეგიძლია შეადარო, მაგალითად, ის კონკრეტული სოფელი, როგორ გამოიყურებოდა ომამდე და ომის შემდეგ. და აი ეს რაღაცა ძალიან მარტივად შესადარებელი, ესე კურსორი გადადის, გესმის და ანუ ნახავ, რა საკეთებდნენ რუსები ჩვენს ტერიტორიებზე და ძალიან კარგი საქმეა. ჩვენ ამაში გვეხმარებოდა დავით ბერიტაშვილი. რომელიც აგროვებდა აი ამ ინფორმაციას ძალიან ბევრი წლის განმავლობაში და ამის შემდეგ ხა როდესაც ეს ინფორმაცია ავიღეთ, რა თქმა უნდა, ვებგვერდზე დავიტანეთ, ანუ ვებგვერდი შევქმენით ამ მიზნით. რა თქმა უნდა, ქონდა ძალიან ესეთი დიდი პრეზენტაცია თვითონ ოკუპაციის ხასთანაც. ნამდვილად მოვა დრო, როდესაც ისინი ამ სახლებს და ამ მიწებს დაიბრუნებდნენ. და მე იმედი მაქვს, რომ კიდე მოვა დრო, რომ ეს ბანერები აღარ იქნება აქ და ერთი რამ მინდა თქვა, ეგა რომ ამას მოახერხებთ ჩვენი ერთიანობით, რაც ჩვენს გერბზე წერია, ეს არის ძალა ერთობაშია და იმით რომ ჩვენ მაქსიმალურად გავამყარებთ ჩვენს ძლას დასავლეთისკენ, ჩვენი ბრძოლით, გრადობით და ჩვენი რაღაცა ღირსებით, ხო, იმიტომ რომ ეხა რა საკეთებენ ხო რუსები პრინციპში აკეთებენ იმას რომ უნდათ რომ ჩვენი ღირსება დავკარგოთ და ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც აი ამ ოკუპაციის ხასთან ცხოვრობს ისინი ანახებენ ყოველდღიურად რომ მათ ეს ღირსება არ დაკარგეს და ზრუნავენ ჩვენს ქვეყანაზე ყოველდღიურ რეჟიმში Thank you.